მოგესალმებით ტაბლას ეთერში ჩვენ ვსაუბრობთ რელიგიაზე მე ლევან სუთიძე ვარ გმადლობთ რომ გვიყურებთ ყველას ვისაც არ დაეზარა გაიგო რომ სახელმწიფომ ბობოყვათის რეზიდენცია საპატრიარქოს გადასცა ოფიციალური ვერსიით გაუცვალა ანუ წინა წლებში ეკლესიისთვის ნაჩუქარი მიწა რომელიც წმინდა კანცელარიამ სათანადოდ ვერ აითვისა მთავრობამ უკან დაიბრუნა და გაბრიალებული რეზიდენცია გუნდრუკად მიართვა ინფორმირებულმა მოქალაქემ იცის რომ ამ დისკუსიაში შესვლას არავითარი აზრი არ აქვს ქართველი ხალხის მილიონები სახელმწიფო ბიუჯეტიდან ადგილობრივი მუნიციპალიტეტებიდან თუ ფონდებიდან წლებია ჩაედინება ამ ძირგავარდნილ ქვევრში. ოფიციალური ვერსია აქაც არსებობს ჩვენ საბჭოთა პერიოდში ეკლესიისთვის მიყენებულ ზიანს ვანაზღაურებთ. ანუ მარტივად რომ თქვათ უზარმაზარი ეკონომიკური პრობლემების მქონე ქართველებმა ეკლესიას ფული უნდა უხადონ, იმიტომ რომ მისი უწმინდესობის მიერ აზგზის ნაკებმა სტალინმა მას ავნო. დათვიმჭრლე და შენ მსუქანიო ვეტყოდით ნემსის ყუნჩი გამძვრალ იერარქიას, მაგრამ ისიც ხომ კარგად ვიცით რომ მეუფე იობის დათვები ამ ქვეყანაში უკეთ იკვებებიან ვიდრე საზოგადოების ნაწილი. ამიტომ მას მერე რაც საპატრიარქოს მომხვეჭელობამ უწინ დადუმებული მეინსტრიმ მედიაც კი აალაპარაკა, ალბათ ვინმე უნდა მოიძებნოს, ვინც მათ პირდაპირ ეტყვის. ბოლოს და ბოლოს რით ვერ გაძეხით ღარიბი ხალხის ფულით. ახლა კი წარმოგიდგენთ ჩემს სტუმარს, ფილოსოფოს გიორგი მაისურაძეს.